Родис та зашенеп ам ხელა მოსწს და 4 გზა შემოგდეს. და აქედან 3 გამოდის ბოლოში. ეს არის წარმოუდგენლად გაუთხრელი. დღეს აქ თბილისში არის 500,000-ზე მანქანაზე მეტი. კი ბატონო, ესეთი მონსტრები როგორსაც უძა. კი ბატონო, გაჩდება, ხალხი უნდა იყოს. ესეთი საწო. არ ყოფილა აქ როგორ მეკადრება. ეს მაღაზე უკეთესი კონსტრუქცია, უბრალოდ არ გამოვიდა. აჰა, შეგასა. რომ სამხედავ, რომ იქ დაკავებულია. ხო. არ ამდივარ ზები. კარგად გავიხსენოთ. როგორა გვაქვს ყოველს მარტის მეტრო აღებული. მე მითხრეშ თუ იცი ტარება თბილისში შენატარებ ყველგან. რა ვქნა, როდესაც მთელი ჩემთვის გამოყოფილი ტერიტორია არის დაკავებული მანქანებით. ეს არის ჩემი ერთი წლის. მაჩემი დეკემბერი. ორშაბათს 22 საათზე ეკა ხოფერიას აუდიტორია.